სოხუმის კონსტანტინე გამსახურდიას სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის სცენამ მსახიობ ლიანა მიქაშავიძის შემოქმედებით საღამოს უმასპინძლა. ღონისძიებაზე ნაჩვენები იყო რეალურ ისტორიებზე შექმნილი თეატრალიზებული წარმოდგენა. ასევე მოეწყო მსახიობის წიგნის სოხუმის თეატრი გისმენთ პრეზენტაცია. ღონისძიებას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე დაესწრო. ეს იყო უმნიშვნელოვანესი ღონისძიება შთამბეჭდავი ემოციებით. დღეს გაისმა სოხუმის თეატრის ხმა საქართველოს მასშტაბით და თითოეულმა დევნილმა, თითოეულმა მაყურებელმა შეიგრძნო ქართულ-აფხაზური კულტურა, რომელიც გვაერთიანებს და ქმნის იმ ხიდს, რომელზეც სამომავლოდ ქართველებმა და აფხაზებმა უნდა ვიაროთ. ადამიანმა 85 წელი მაინც უნდა იცხოვროს, რომ დააგროვოს მთელი საინტერესო ცხოვრება და შემდეგ წიგნად აქციოს. ძალიან მინდოდა სხვებისთვის გამეზიარებინა ის, რაც განვიცადე და მე ბედნიერი ვარ.